სამომშვიდო ვიცე ბატონო დავით, მადლობთ რომ მოგზანდით. გილოცავთ საკრებულოს თავმჯდომარის მომადგენელ დარჩევა. სიმართლე გითხრათ, ეხლა გავიგე. არ არის აქტიური საკრებულო რაღაც და აი ესეთი ამბებიც კი გრჩება უკვე. დიდი მადლობა მოწვევისთვის. კეთილი იყო ჩემი ფეხი ამ ლამა სტუდიაში და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. მე წარმატებებს გისურვებთ. თქვენ ახალ შეხება მინდა ვთქვა რომ ხო დიდი ხანი არა, ორი კვირის წინ დაახლოებით საკრებულოში მოიხსენებათ იყო კვოტა ოპოზიციისთვის. დიდი ხანი ეს კვოტა იყო თავისუფალი და ჩათვალა საკრებულოს შემადგენლობამ, რომ ალბათ ამჯერად, რადგან ბოლომდე არ შეიძლება შეუსებელი ყოფილიყო ეს კვოტა, წარმოადგენს ამ ფორსელს და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ეს ფუნქცია შევასრულო და ის, რაც ევალება საკრებულოს წევრ და განსაკუთრებით ოპოზიციონერს, როცა ყველაფერზე ალბათ უნდა გამახვილო ყურადღება და მეტი ინფორმაცია მიაწოდო საზოგადოებას, სწორედ ამიტომ ვარ თქვენთან. ძალიან კარგი, გავამახვილოთ ყურადღება. მოდი დავიწყოთ წყალდიდობით. საკმაოდ ოდი ესე ვიტყვი, დაპირისპირება მოყვა, ესეთ შაბლონს გამოვიყენებ დღეს განხილვას ამ დახმარების. მან შორის ოპოზიცია აქტიურობდა თავისთავად, ხელისუფლება როგორც წესი თავისთავად არ ეწინააღმდეგება ხოლმე, რაც ისე მონოლითურად არის. რატომ 3 მილიონი? მე საერთოდ თინა ხიდაშიძის კითხვას ვარ, რატომ 3 და არა 23 ან 3? ხო, ბუნებრივია ეს კითხვა ყოველთვის ჩნდება საკრებულომ ჩათვალა საჭიროთ, რომ ვთქვათ, დღეს ბიუჯეტში შეიტანა ცვლილებები და ერთი მუხლიდან კერძოდ ძველი თბილისის ახალი სახე მოიხსენებათ არის ასეთი მუხლი ბიუჯეტში, იქიდან 3 მილიონი გამოთავისუფდა, რაც დაკავშირებული იყო კურთა შორის სხვაობებთან და შესაბამისად ეს თანხა გადატანილი იქნა ვთქვათ იმ მუხლში, სადაც გათვალისწინებულია დაზარალებული მოსახლეობისათვის დახმარება. რა ნამდვილად 3 მილიონი? ხო, ბუნებრივია არ არის გათვლილი ბოლომდე, საორიენტაციო ციფრია. მე რაღაც ნაწილში მესმის, რომ ზუსტად შეიძლება ვერ გათვალო, იმიტომ რომ მე მესმის ფორს მაჟორშია გასაკეთებელი ბევრი რამ. ეხლა იქ დიდი ხნის ცდა თვლა რამდენი როგორ დროის კარგვა იქნება ზედმეტი, მაგრამ რაღაც გარკვეული ციფრები, რაღაც მიახლოებითი მინიშნებები მაინც უნდა არსებობდეს, რაც სამწუხაროდ არ არის და სწორი იყო აბსოლუტურად ოპოზიციის ის პოზიცია, რომ ამ შემთხვევაში გვითხარით მიახლოებით მაინც რა თანხა წავა ვთქვა იქ უშუალოდ ფინანსურ დახმარებების სახით, რა იქნება მატერიალური დახმარებებზე გამოყოფილი, რა იქნება ვთქვა იქ სალიკვიდაციო სამუშაოებისათვის განკუთვნილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ მე ცოტა უფრო სხვა მნიშვნელოვან თემებზე მინდა ყურადღება გავამახვილო, რაც ჩემს აზრით დაინტერესებს ჩვენს ტელემაყურებელს. პირველი ის, რომ მოგეხსენებათ, როცა ასეთი რამ ხდება ქვეყანაში, ეხა სტიქიისგან სამწუხაროდ არავინ არ არის გასაგებული და არსებობს კიდევ. თუმცა ჩაგეჭრები ბატონო დავით, ჩვენ ყავდა ამავე თემაზე გარემოსდაცვითი ორგანიზაციების წარმომადგენლები და მე ვკითხემად, იყო თუ არა ეს წვიმა, რომელიც 12 მაისს მოვიდა, მართლაც რაღაც გამორჩეული და მე მითხრეს, რომ არა, ეს აბსოლუტურად ჩვეულებრივი წვიმა. ანუ სტიქიაზე ლაპარაკი ზედმეტია ალბათ. მაგას ვამბობ. სტიქიისგან არავინ არ არის დაზღვეული და ამის მაგალითი მსოფლიოში ბევრმა უკანასკნელ წლებში ბევრმა ფაქტმა გვანახა. მაგრამ არსებობს კიდევ სხვა, როცა ჩვეულებრივი თქვა ჭარბინალიკი ან ახაც გარკვეული ისეთი მოვლენა, რომელსაც მაინც და მაინც სტიქიას ვერ დაარქვი, შეიძლება შენი ახაც ცუდი დამოკიდებულებით, არასწორი მიდგომით, არაპროფესიონალიზმით, უგულისყურებებით, ბობობის გამო შეიძლება გახადოს სტიქია სწორედ რა. ჩემის აზრით, სწორედ ასეთი ბევრი უბანი არსებობს თბილისში, საქართველოში, სადაც შეიძლება გარკვეული პრევენციული ღონისძიებების ჩატარება და რომელიც სამწუხაროდ არ ტარდება. და შესაბამისად, მე არც თუ ისე დიდი ნალექი, ან არც თუ ისე დიდი მართლაც სტიქიური მოვლენა თუ უბედურება, მართლაც უბედურება. ვინ უნდა ჩაატაროს პრევენციული სამუშაო? ამისთვის არსებობს მთელი რიგი სამსახურები და ამისთვისაა გამოყოფილი ბიუჯეტიდან სერიოზული თანხები. მათ შორის მერიის ბიუჯეტი. მათ შორის, რა თქმა უნდა, თავისთავად მუნიციპალური ბიუჯეტი. ბუნებრივია, აქ საუბარია, ვთქვათ, კოლექტორების განკეთებაზე, შექმნაზე, ან გაწმენდა გასუფთავებაზე, იმ სანეაღრი არხების შექმნაზე, ან ისევ მათ გასუფთავებაზე. ხა მე ძალიან მარტივად დავსვი საკითხი, რომ თბილისში ყველამ ვიცით ის უბნები, ბოლოს და ბოლოს იქ მაინც სადაც ხოროთ, სადა ეგრეთ წოდებული, მე დავარქვი ამას კრიტიკული უბნები, სადაც ნებისმიერი თქვათ ასეთი ძლიერი წვიმის დროს ან რომელიმე სტიქიური მოვლენის დროს ხდება რაღაც გართულებული. მე შემიძლია ვითქვათ, რომ ჩემი უბანი, ანუ წერეთელი მთლიანად კრიტიკულია. კი ბატონო, ასე რომ ოდნავ წვიმა თუ მოვიდა, წერეთელზე ვერ გადავა. ბევრი ადამიანი მე იმ საღამოს სწორედ გახდით, რამოდენიმე ასეთობაში ვიმოძრავე მანქანით და თქვათ იგივე ვაკე საბურთალოს გზაზე, სადაც შეუძლებელია ხოლმე პატარა წვიმასაც გავლა, იქ საერთოდ კატასტროფა ხდებოდა, იგივე ხდებოდა აქ.
გვირაბების ბოლოში ბარათაშვილის ხიდთან ანალოგიური ხდებოდა იგივე ვაკე საბურთალოზე, სადაც უზარმაზარი ლოდები წამოვიდა და ოთხი მანქანა ჩემს თვალწინ დაზიანდა. ასე რომ ეს ის უბნებია, სადაც სწორედ რომ პრევენცია აბსოლუტურად მოგვცემს კარგ შედეგს. თუ ჩვენ ვიცით რომ ეს უბნები როგორც წესი ყოველთვის ასეთ შედეგებს იძლევა, ესე იგი არ ყოფნის ან საკანალიზაციო სისტემა არ არის ან კოლექტორი გაკეთებული ან სანიაღვე ამბადები და შესაბამისად ეს გასაგებია. შესაბამისად მე მოვითხოვე რომ სასწრაფოდ ძალიან დროის მოკლე ვადებში დაევალოს რაიონის შესაბამის სამსახურებს, რომ მათ ეს ჩამონათვალი მოგცენ, გააკეთონ ანალიზი, რა არის მიზეზი, სად რა არ ყოფნის, რა არის გასაკეთებელი და შესაბამისად ხარშთაგლიცხო რომ ბიუჯეტი წარმოუდგეს საკრებულოს, რომ ვიცოდეთ რომ თქვა რისი დაფარვა არის შესაძლებელი, რამდენი უნდა გამოიყოს ბიუჯეტიდან. მომავალში ასეთი რამ არის აუცილებელია, რომ 5-6 ადამიანი დაიღუპოს იმისთვის, რომ პრევენციაზე და ანუ პრევენცია იმიტომ არის, რომ ეს ამავე აუცილებელია, ეს ძალიან დიდი ტრაგედია. ურემი რო გადატრიალება მე ანუ ყოველ ჩემს გამოსვლას ჩემს სიტყვას ვიწყებ იმით, ანუ ამთავრებ იმით, რომ აი ჩემი დიდი გულისტკივილი, ეს თითოული ჩვენი ოჯახი, ეს მარტო ის არ არის, რომ მოხდა და ჭკუა უნდა ვისალოთ, ან ამან ძალიან ბევრ ამეზე უნდა ჩაგვაფიქროს და ღმერთმა არ მოხდეს. ალბათ ამის მეტ მსგავსი რამე რო განმეორდეს, ვერამე თავს ვერ გამოყოფ, ვისაც გვევალებოდა თუნდაც სიტყვის თქმა, თუნდაც ერთი აგურის დადება, თუნდაც ერთი გადაწყვეტილების მიღება. ბატონო, დღეიდან ხო არ გევალებათ, ეს ხო 3 წლის წინაც გევალებოდა, თქვა, ვისაც საკრებულო აირჩიეს, ხო, ეს ხო ახალი ამბავი არ არის. ხომ მე დღეს ვკითხულობდი, როდესაც ვეცნობოდი ამას, თუ არ ვშტები 2 მილიონი თუ 3 მილიონი ლარი მიიღო კომპანიამ, რომელმაც გამოიმარჯვა ტენდერში, რომ ეს უნდა მოეწესრიგებინა ეს სანიაღო. ეს პროექტი ორჯერ იყო ამასთან დაკავშირებით, ხო, მოდი ასე ვთქვათ რა, მევალება კი არა, ყველას გვევალება და რა თქმა უნდა საკრებულოს, იმიტომ რომ გარკვეული ზედამხედველობა ამასთან დაკავშირებით არსებობდეს იმ სამსახურებს, ვინც ამას აკეთებდნენ. 2008 წელს, 2010 წელს ჩატარდა ორჯერ ტენდერი, რომელიც სწორედ აი ამ სანიაღოების კოლექტორების გაწმენდას დაკავშირებული და აღნობით 1.800.000 იყო ამ ამასთან დაკავშირებით გამოყოფილი. ჩვენ სწორედ იმას ვიტყოდ, რომ გვანახონ ეს 1.800.000 როგორ მოხდა გახარჯული. არა, თქვენ უგონიათ ახლა რომ ამ შემთხვევაში ახლა საკრებულოს წევრი ვარ მე, თურმე ყველა დოკუმენტია ჩემთან მოსული და ძალიან მიადგილდება ავიღო ეს დოკუმენტები. მეც გეტყვით უფრო მნიშვნელოვანს. მე მოვითხოვდი, ეჩვენებინათ ჩემთვის როგორია გახარჯული წელს პრეზიდენტის ფონდი. და მოგიხსენებათ პრეზიდენტის ფონდი დაკეტილი ამბავია. როგორც მოგიხსენებათ პრეზიდენტის ფონდი, ისევე როგორც თავრობის ფონდი, პირველ რიგში სწორედ ასეთ ღონისძიებებისთვისაა განკუთვნილი. ჩვენ წაღა თქვენი გადაცემის დაწყებამდე საუბრობდით ზუსტად. ზუსტად ასეთი ღონისძიებებისთვისაა პირველ რიგში შექმნილი, რომ ღმერთმა არქდა სამე მოხდეს ქვეყანაში, რომ სასრაფოდ ფორს მაჟორში მოხდეს ამ ფონდიდან თანხების გახარჯვა. ჩვენ კარგია რომ საკრებულომ დღეს თქვა 3 მილიონი მაინც, ანუ რაღაცა მრგვალი ციფრი აღებული და მოდი თქვა და მე შევხედოთ რა იყოფა რა არ იყოფა. წესით ეს უნდა ხდებოდეს იმავე დღეს, იმავე წუთში, იმავე საათში და არ უნდა შეჭirdებოდეს ამას ან რიგარეშე შეხდომის მოწევა ან ასე შემდეგ. ფონდიდან, პრეზიდენტის ფონდიდან, რომელიც მოგეხსენებათ 50 მილიონია წელს, მაგრამ ყოველ წელს 50 მილიონი როა ხარჯავს 100 მილიონს, 120 მილიონს, ვერავინ ვერ იგებს რაში. 2008 წლის მერე რამდენადაც მე ვიცი, ვერავინ ვერ გაარკვია საერთოდ. რამდენი ბატონო? კლიპებში. არა მგონია რომ კლიპებში კიდე სხვა 100 მილიონს ეს ფული ხარჯება მე მგონი უფრო მეტად ეს სტუმრების მიღება, გაცილება, რაღაც ღონისძიებები, კონცერტები, წასვლა, წამოსვლა და ასე შემდეგ ჩემის აზრით. და მთელი უბედურება ისაა რომ ჩვენ არათუ ის ინფორმაცია რამდენად კოლექტორი ვინ გაწმინდა როგორ და რანაირად ის ინფორმაციაც კი პრეზიდენტის ფონდი როგორია გახარჯული რომ ეს არ იყოს ისეთი გამჭვირვალე პროცესი. სულ ყველაფერი გამჭვირვალე გახადა ეს თითქოს, ხო? შენობები პოლიციის, იუსტიციის, სამინისტროს შენობები ეს იუსტიციის სახლები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე გამჭვირვალე რაც უნდა იყოს პრეზიდენტი ქვეყნის პირველი პირი როგორ ხარჯავს იმ ფონდს, რომელიც მას მიანდეს, რომ შენ ყველაზე კრიტიკულ სიტუაციაში აიღეს თანხა და გახარჯე ისაც. არა, პრეზიდენტის ამბავი გასაგებია ბატონო დავით. ხო, პრეზიდენტის ამბავი ხანია გასაგებია და მას თავისი დამოკიდებულება მარტო ფონდთან კი არა, ამ ფაქტანაც დაკავშირებით ამ დღეს ძალიან კარგად გამოვავლინა. უფრო სხვა საკითხი მაინტერესებს, რაზეც თქვენ წეგან საუბრობთ. აი თქვენ ხართ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. დიახ. ხო. სერიოზული კაცი ხართ, ისედაც და ისედაც, თანამდებობრივითაც და ზოგადადაც. და ეხლა მე უმნევით, რომ რაღაც საბუთებს არ მაძლევთ და რას აი არბაზ რას ნიშნავს არბაზ? გეკუთვნით თანამდებობრივით, რომ მოგცეთ ის საბუთი და არ გაძლევთ. და ეს არ გაძლევთ და არ გაძლევთ. ხო, პირველად გაიგეთ თქვენ ეს, რომ დაუშვათ ოპოზიციის წარმომადგენლებს ნები პოლიტიკურ პარტიას. პირველად არ გავიგე, პირველად მაგ საშუალებას გეკითხა. დიდი ხანია ხოლმე ამ კითხვას საზოგადოებები ძალიან დიდი ნაწილი ბუნებრივია ყოველთვის გვისვავს და შემოდიან და ჩვენ განითხოვნენ შესაბამისად თქვათ რეაგირებას. ამის პასუხი არსებობს ერთი, რომ მე თქვენი საშუალებით, მასმედიის საშუალებით, ჟურნალისტების საშუალებით, ან პირდაპირ კონტაქტებით მივიდე და საზოგადოებას უთხრა, რომ დღეს ხელისუფლება
მალავს ინფორმაციას, არ აკეთებს თავის გასაკეთებელს, იპარავს, ან არ იპარავს შემოს, არ ვიცი რასაკეთებს, ხო, ვერ გეტყვით ახლა. იმასაც ვერ ვიტყვი, რომ იპარავს, მაგრამ ეჭვიმახ, რომ იპარავს სიტყვას, რა, ან არასოდეთი ხარჯები, იგივე არა. და შესაბამისად, ახლა მეტი საშუალება რა უნდა, ამის პასუხი არის ერთი ის, რომ ან უნდა გვაიღო და ესროლო, ან რევოლუცია მოაწყო ქვეყანაში, ის ორივე წინამდები მე მასში, მართლა გითხრათ, ან მოსახლეობას აუხსნა, რომ დღეს ჩვენ ამ სიტუაციაში ვიმყოფებთ, მე რაც პოლიტიკაში ვარ. 99 წლიდან იმ დღიდან ოპოზიციაში გახლავართ და გახდი 9 წელი პარლამენტის წევრი და ჩემი პარლამენტის წევრობის პერიოდში ძალიან ხშირად კი არა ყოველთვის ვამბობდი იმას რომ აბსოლუტურად დაფარული იყო მაშინაც ძალიან ბევრი რამ შემდგომ თითქოს მოვიდა ეს ხელისუფლება ვარდების რევოლუციით და თითქოს ყველაფერი ნათელი და მშვენიერი გახდა ამ ქვეყანაში და მე მიმაჩნია რომ ბევრად უფრო ბნელი გახდა ძალიან ბევრი რამ რაც ნუ გიკვირთ თქვენ კითხოს და მისვავთ კითხოს ძალიან მარტივია კითხვის დასმა ძალიან ჩემი საქმე ესაა ჩემი საქმეც ის არის რომ როცა სხვა საშუალება მე არ მაქვს მე როცა გამოვდივარ და ვამბობ ამ ინფორმაციას როცა გამოვდივარ და ვამბობ რომ ამდენი თანხა იყო არასოდეთაა წასული ან ეს უნდა გაკეთდეს ან ეს საქმე უნდა იყოს შესრულებული მე არა ვარ აღმასრულებელი სტრუქტურა მე არა ვარ მართველი პოლიტიკური ძალა თქვენ წარმოიდგინეთ რომ მაშინაც როცა პარლამენტში 225 წევრი იყო 16 კაცი ვიყავით ოპოზიციაში და შეუძლებელი იყო კანონი მიგვეღო ეხლაც ოპოზიციის რამოდენიმე წარმომადგენელი ვარ თელ საკრებულოში და ერთადერთი ის რომ ეს ინფორმაცია თქვენამდე მოდის ის რომ ვთქვათ უყურებთ რომ აი რა დღეს მოხდა რაღაც შეტაკება თუ აჟიოტაჟი თუ ხმაური პარლამენტის უკასრო საკრებულოში სწორედ იმის გამო რომ ეს ინფორმაცია გითხრა და გაგაგებინო სხვა ძალა არ არსებობს სხვა ძალა აქვს საზოგადოებას როცა არჩევნები მოდის და მეიყოს გადაწყვეტილება ვის უნდა მიცეს და ვის უნდა გასაგებია, გავიგე ყველაფერი. ერთი კითხვა მო კიდე. აი პრევენციას დაუბრუნდით ისე. თქვენ მოითხოვეთ რომ შემუშავდეს რაღაც ზომები. და წინა თეორიულად შეგვიძლია განვიხილოთ, შემუშავდება, ჩატარდება ტენდერი და შემდეგი ნიაღვარი ისევ წაგვიღებს იმის გამო რომ თქვენ ვერ შეამოწმეთ ამ ტენდერით რა გაკეთდა. მაშინ რა აზრი აქვს ამ ყველაფრის მოთხოვნას? რაღაც მიზანშეწონილობა ხო უნდა კონდეს საქციო? იცით რა, ყველაფერი დაკავშირებულია სტრუქტურასთან და იმასთან რამდენად ვთქვათ, რომელიმე სტრუქტურას უნდა რომ აჩვენოს და დაანახოს საზოგადოებას და გამჭვირვალე გახდეს ეს პროცესები რაც ჩიგნითა. ეხლა მე მარტო იმიტომ კი არ მინდა თქვენ დაგანახოთ რომ ვითხოვ რომ ანახეს ანუ თავისთავად დარწმუნებული იმიტომ რომ შესაბამისად მასზე მონიტორინგიც არსებობდეს და ვიცოდეთ. ეხლა საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი ძალიან კარგად ძალიან აქტიურად მუშაობს და საზოგადოებრივ სექტორს უზარმაზარი როლი და ფუნქცია აქვს დღეს და ამას რაღაც ნაწილი შესანიშნავად ასრულებს, რაღაც ნაწილი ხელოვნურადაა შექმნილი, იმიტომ რომ რაღაც გარკულად ესეც ცოტა ისეთ გააფერფთავოს. მაგალითს გეტყვით, მაგალითად იყო ერთ-ერთი ტენდერი, თქვათ, რომელიც იგივე თქვათ ბარათაშვილის ხიძე კიპარისების და ისევ რო არა საზოგადოების აი ეს ნაწილი არასამთავრობო ორგანიზაციების ასეთი აქტიური ჩარევა ჩვენამდე ეს ინფორმაცია არ მოვიდოდა. ნუ გონიათ ახლა რახან საკრებულოს წევრი ხარ ადამიანი, ყველა ინფორმაცია გაქვს, ყველაფერი შეგიძლია. ისევ ვამბობ, როცა არახარ მართველ პოლიტიკურ ძალაში, როცა არახარ უმრავლესობაში, როცა არახარ აღმასრულებელ საქმეში, ჩემი ფუნქცია ამ შემთხვევაში, ხო, როგორც დეპუტატის საკრებულოში არის სწორედ ის, რომ ყველა ნებისმიერ ინფორმაციაზე, რასაც ვხედავ, რომ არის საგანგაშო, ის საგანგაშო ზარი და დაღრეკო, ასე ვთქვა, მოვიდეთ თქვენთან, გითხრათ საზოგადოებას გავაგებინოთ და მე რა უთხრა, რომ დაფიქრით თუნდაც იმაზე მომავალში, როცა თქვენი გადასაწყვეტი იქნება რაღაც, როგორ მიიღოთ გადაწყვეტილება. კარგი ბატონდავი, წარმატებას გისურვებთ. ველოდები თქვენს მიმართულებით თქვენს წარმატებებს გისურვებთ. და ჩვენს წესდებით რომ მოგაწოდოთ. და მე ძალიან გამიხარდება თუ თქვენ პირველ რიგში და თქვენი სახით ტელევიზიების მასმედიის ზოგადად ის ნაწილი მაინც, რომელსაც სახელისუფლებას არ უწოდებ მე, ხო? ის მაინც ისე აქტიურად იქნება ჩართული, როგორც ამ შემთხვევაში თქვენ გამოავლინეთ ეს პოზიცია და თუ არა და სხვა ძალა სამწუხაროდ ჩათვალეთ, რომ ოპოზიციის ძალიან პატარა ნაწილს ასეთ არჩევით ორგანოში არ აგვაქვს. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე დავით საგანელიძე.